Ტყის უკანონოდ ჩეხვა, წიაღისეულის უკანონოდ მოპოვება, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება, ჩამდინარე წყლებში ნავთობის ჩაღვრის ფაქტები. Ეს დარღვევები საქართველოს გარემოს დაცვის ინსპექციის შედეგად 2013-2014 წლებში იქნა გამოვლენილი. Მთავარი სახელმწიფო ინსპექტორის თქმით, წელს ნავთობის ჩაღვრის მხრივ სიტუაცია გამოსწორებულია. 2014 წელს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე გამოვლენილი იქნა სხვადასხვა სამართალდამღოები, ეს არის დაახლოებით 27 ფაქტია. Da, სამართალდამღოებზე დაკისრებული ჯარების ოდენობამ შეადგინა დაახლოებით 64,000 ლარი. Ძირითადად კანონდარღვევები, ჩვენ რაც სტატისტიკური მონაცემები გვაქვს, ამისი ანალიზის შედეგად დგინდება, რომ უმრავლეს შემთხვევაში სამართალდამღოებები უკავშირდება უკანონო ტყის სარგებლობას და უკანონო წიაღის სარგებლობას. 22 აპრილს მსოფლიოში დედამიწის დღე აღინიშნება. საქართველოს დედამიწის დღის აღნიშვნა საქართველოს მწვანეთა მოძრაობის ინიციატივით 1990 წლიდან შეუერთდა. მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენელი ნოდარ ცინცაძე ყურადღებას მყარი ნარჩენების მწვანე საფარის შენარჩუნების მნიშვნელობაზე ამახვილებს. დედამიწას აგრეთვე აქვს კიდევ ერთი ძალიან დიდი პრობლემა, ეს არის ნარჩენები, რომელიც ამ ბოლო 10 წლეულებში მყარი ნარჩენების სახით მომრავლდა, რომელიც ძალიან დიდ ზიანს აყენებს როგორც ბუნებას, ასევე ადამიანის ჯანმრთელობას. პირველ რიგში საჭიროა საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. პლანეტის წინაშე არსებულ საფრთხეებზე საუბრობს ასოციაცია ფლორა და ფაუნას დირექტორი რამაზ მიქელაძე. ყურადღებას ბუნებრივი რესურსების რაციონალურად გამოყენების საჭიროებაზე ამახვილებს. მისი თქმით, ერთჯერადი აქციები ნაკლებად ეფექტურია, უფრო დიდი ყურადღება საწარმოების მიერ მიყენებული ზარალის შემცირებას უნდა დაეთმოს. წარმოების განვითარების მიმართულებებმა უზრუნველყო ის, რომ მთელი რიგი სახეობები გადაშენდა. Შავზღვაზე პრობლემებია, ტყეებში პრობლემებია ჩვენთან. Აი მაგალითისათვის თუნდაც ავიღოთ მდინარე კინდრისე ჰესის მშენებლობა, უზრუნველყოფს ბოლო რეფუგიუმის, ანუ ბოლო თავშესაფრის ორაგულისათვის შავზღვაზე ფაქტიურად ჩაკეტვას, რაც გამოიწვევს ამ სახეობის გადაშენებას. აჭარის გარემოს დაცვის სამმართველოში აცხადებენ, რომ არაერთი მიზნობრივი პროგრამის შედეგად გასულ წელს ჩამდინარე წყლების დაბინძურების 14 ფაქტი გამოვლინდა. წელს კი აღნიშნული დარღვევა არ დაფიქსირებულა. გასულ წელს ზღვისწყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი იყო დამაკმაყოფილებელი. ანალოგიურად მიმდინარე წელს გავატარეთ ერთხელ გასულა ქონდა ლაბორატორიული კვლევით დადებითი მაჩვენებელია, ნორმალურია ზღვისწყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი და ანალოგიური მდგომარეობა საწარმო ჩამდინარე წყლების ხარისხობრივი მაჩვენებელი. Მე ვიმეორებ, თუ კი რაიმე ესეთი პრობლემები იქნება, მოსახლეობას მივაწვდით ინფორმაციას და პარალელურად გავატარებთ ყველა საჭირო ღონისძიებებს. აჭარის გარემოს დაცვის სამმართველო წელს ჩამდინარე წყლების, ზღვისწყლის მონიტორინგს, საწარმოების ატმოსფერული დამბინძურებლების კვლევასა და სადამსჯელო ღონისძიებებს გეგმავს.